პატარა ქვეყანა, რომელსაც არ აქვს მისი ფუფუნების საშუალება, რომ იყოს უიმედო. ჩვენ გავხედოთ გარეთ, მსოფლიოში რთული არის, მძიმე არის აქაური ქვეყანა. ქვეყნის ბედი დღევანდელ დღეს, სოციალური ფონი არის ძალიან მძიმე. მაგრამ გავხედოთ გარეთ, თუ რა დღეში არის მსოფლიოს 80% ქვეყნებისა. ჩვენ ცხოვრობთ 60-ში და ჯერ არ გამოგვიყენებია ეს 60 ისე როგორც უნდა იყოს მოვლილი და გამოყენებული. პირველი მოვალეობა პრეზიდენტის, რომელიც უნდა იყოს კონსტიტუციით დამცველი არამხოლოდ კონსტიტუციის, არამხოლოდ ადამიანების ამ ტერიტორიაზე, ასევე ამ ტერიტორიის დამცველი. არ უნდა კიდევ ერთი თუნდაც კვადრატული კილომეტრი დავთმოთ ამ ტერიტორიისა, რომელიც არის მართლაც უნიკალური და მე ამ ფუნქციას შეიძლება ის დახვდეთ, ბოლომდე გავიცვამ რამდენადაც ჩვენ ძალოში იქნება, მაგრამ ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ თქვენთან ერთად და არა დანაშაულად.